ვანო ჩხარტიშვილი ლადო ბედუკაძემ ელისო კილაძისგან ნათხოვარი აპარატურით ჩაწერა. ეს ინფორმაცია ტევეპირველს ჟურნალისტმა მიაწოდა. ელისო კილაძე ამტკიცებს, რომ შაბათის ეთერში გასული აუდიო მასალა ავთენტურია, მაგრამ არ სჯერა ვერსიის, რომ ციხის კადრების მთავარი ფიგურანტი ახლა ევროპაშია. კილაძის ცნობით ლადო ბედუკაძე თავს რუსეთს საფარებს. Უფრო მეც ამ თემაზე ალექსი მეგრელიშვილი მოგვიყვება. ელისო კილაძე ამბობს, რომ ბედუკაძესა და ჩხარტიშვილს შორის შეხვედრის დეტალები კარგად იცის, უფრო მეტიც ის ამბობს, რომ აი ეს დიალოგი, რომ ჩაწერილი იყო, ტექნიკური მხარდაჭერა თავად კილაძემ გაწია, კერძოდ კი ეს შეხვედრა კილაძის თქმით შეხვდა ჩხარტიშვილის ოფისში. ბედუკაძემ შეხვედრამდე კარგად იცოდა, რომ მას მობილურ საშუალებას არ შეატანინებდნენ და შესაბამისად ვერ ჩაწერდა, ამიტომ კილაძის თქმით თავად ბედუკაძემ მიმართა ელისო კილაძეს, რომ ტექნიკურად დახმარებოდა და მიეცა ისეთი ჩამწერი საშუალება, რომელიც იქნებოდა შეუმჩნეველი, და სწორედ ელისო კილაძემ ეს დახმარება გაუწია. მიუხედავად იმისა, რომ ტევეპირველის მიერ გასაჯაროვებულ ამ აუდიო ჩანაწერში არ იკვეთება ის, რომ ყოველ შემთხვევაში ჩხარტიშვილი და ბედუკაძე არ საუბრობენ იმაზე, რომ ეს კადრები იყო დადგმული, ელისო კილაძე დარწმუნებულია, რომ ეს იყო დადგმული, და მათ შორის ამბობს, რომ თავად ბედუკაძე იყო მთავარი, უფრო სწორედ ერთადერთი იყო ბედუკაძე, რომელიც იყო ჯალათი და არაადამიანურად ეპყრობოდა პატიმრებს, და მას მოწმობს ის არაერთი ჩვენება, რომლებიც მიცემული აქვთ მაშინდელ პატიმრებს გამოძიებისთვის. ასევე ელისო კილაძე ამბობს, რომ მისი ინფორმაციით ბედუკაძემ სრულად აიღო ის თანხა, რასაც მაშინ 2012 წელს კადრებიც გასაჯაროებლად ითხოვდა, და ასევე აღწერა ინვერსიის, რომ ბედუკაძე ახლა არის ევროპაში და ლეგალურად, მისი თქმით, კილაძის თქმით, ახლა ბედუკაძე არის რუსეთში, რადგან ის არის სწორედ დაახლოებული პირი რუსეთის სპეცსამსახურებთან, და ზოგადად ამ საქმის უკან ის, რომ ჩხარტიშვილია ელისო კილაძისთვის არ არის უცხო, და მათ შორის ყველა სხვა საქმესთან დაკავშირებით, რაც უკავშირდება ხელისუფლების წინააღმდეგ საქმეს, ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ელისო კილაძის კომენტარი კიდე უფრო მეტ დეტალთან დაკავშირებით. ვადასტურებ ამ ჩანაწერის ავთენტურობას, მეცაც გეტყვით, ეს არ არის ჩაწერილი ლადო ბედუკაძის ტელეფონით, ეს არის ჩაწერილი ჩემი დიქტოფონით. ბედუკაძე მემთხოვა ტექნიკური დახმარება ვანო ჩხარტიშვილთან შეხვედრის წინ. რაც შეეხება ციხის კადრებს, თავად უკვე აღარ არის აკამათო, რომ ცოცხების სცენა დადგმულია. ლადო ბედუკაძე თავად იყო ციხის ჯალათი და ის აწამებდა პატიმრებს, და ამას მოწმობს იმ პატიმრების ჩვენებები, რომლებიც მე თავის დროზე გავასაჯაროვე. ერთადერთი რეალობა ციხის კადრები, ეს გახლავთ კარანტინის დაშლის კადრები, რომელიც გადაიღო არა ლადო ბედუკაძემ, არამედ გადაიღო გიორგი ლომია. თანხა გადახდილია თუ არა და ვანო ჩხარტიშვილს ჰქონდა თუ არა შეხება? ვანო ჩხარტიშვილს მუდმივად ჰქონდა შეხება ყველა იმ კომპრომატთან, რომელიც სავარაუდოდ შესაძლებელი არსებულიყო სააკაშვილის წინააღმდეგ. მათ შორის ფაქტია, რომ ბედუკაძე მას დაუკავშირდა, არ ვიცი ვისი მეშვეობით, მაგრამ დაეთანხმა ბედუკაძეს შეხვედრაზე, და შეხვედრა შედგა სწორედ ვანო ჩხარტიშვილის ოფისში. და მე რამდენადაც ვიცი, ის მუდმივად ეძებდა ფულს, ფული იყო თუ არა უფრო მეტი, ვიდრე მას გადაუხადეს. და მე რამდენადაც ვიცი, ლადო ბედუკაძეს გადაუხადეს ის თანხა, რა თანხაც მან მოითხოვა. ვფიქრობ, რომ დიახ, დამკვეთი იყო პუტინის რუსეთი, იმიტომ რომ მე მაქვს ასევე ჩანაწერი ვლადიმერ ხომერიკთან, რომელსაც ასევე იკვეთება რუსული კავშირები ციხის კადრებთან დაკავშირებით. მე ოდნავ ეჭვმეპარება იმ ვერსიაში, რომ ლადო ბედუკაძე ახლა იმყოფება გერმანიაში, რომ ის იმყოფება ან ლეგალურად, ან ითხოვს პოლიტიკურ თავშესაფარს. მე გონია, რომ ეს არის უბრალოდ ლეგენდა და ლადო ბედუკაძე იმყოფება რუსეთში. რა თქმა უნდა, მაყურებლისთვის ახლა საინტერესო იქნება მართველი გუნდის კომენტარები ამ აუდიო ჩანაწერთან დაკავშირებით. ჩვენ ვცდილობთ, რომ მთელ დღის განმავლობაში ვცდილობთ, რომ დაუკავშირდეთ მართველი გუნდის წარმომადგენლებს, თუმცა ჯერჯერობით კომენტარი ამ საკითხზე არავის გაუკეთებია. მადლობა, ეს ალექსი მეგრელიშვილი იყო. შაბათის ეთერში გასული ჩანაწერები, რომლითაც ვანო ჩხარტიშვილის კავშირებით გინდება ციხის კადრების მოპოვებასთან და მის გავრცელებასთან, ოპოზიციისთვის სიახლე არ არის. მაგრამ ხელისუფლების ოპონენტები ჩხარტიშვილი ივანიშვილის დამკვეთად რუსეთს ასახელებენ ვლადიმერ პუტინს, რომელსაც 2012 წელს ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა და ხალხის ემოციების მართვა სურდა. ის, რომ ამ ყველაფერში მონაწილეობდა ვანო ჩხარტიშვილი, რა თქმა უნდა, არავის, ასე ვთქვათ, არ გვიკვირს, იმიტომ რომ ვანო ჩხარტიშვილი, ბიძინა ივანიშვილი, სხვა
ოლიგარქები, რომლებიც პირდაპირ არიან კავშირში რუსეთთან, არიან ერთი და იგივე მოწამლული ხის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, განშტოებები. თავარია ის, რომ საზოგადოებამ ეს დაიჯერა და საზოგადოება ამაზე გაბრაზდა და დაიჯერა იმიტომ, რომ ციხეებში ჩვენ მართლაც ჰქონდა პრობლემა. ამ 8 წლის თავზე პრობლემები სახელმწიფოში არათუ არ გაქრა, პირიქით გაატკეცდა, გამრავლდა და სწორედ დღეს ვსაუბრობთ გარდამტეხ ცვლილებებზე მართსაჯულების სისტემაში. ბანო ჩხარტიშვილი, გარდა იმისა, რომ ჩვენი ანაბრების გამტაცებელი და მიმთვისებელია, იმავდროულად წარმოადგენს რუსეთის საგარეო დაზვერვის მთავარ რეზიდენტს საქართველოში და მოსკოვში შემუშავებული ყველა ბინძურის სქემა ჩვენი სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ თანხდება მას და ხორციელდება მისი ფინანსებით. კიდეც ისტორია, რომელიც უკავშირდება ამ ჩანაწერების გამოტანას, გასაჯაროებას, ახლა ბევრი სხვადასხვა ვერსია მომისმენია, მაგრამ რეალური ვერსია რაც არის, ამაზე ალბათ გამოძიება უნდა გასცეს პასუხი. იმიტომ რომ მათ ჰქონდათ ყველა ინფორმაცია, ყველა მასალა, გამოძიება დაწყებული იყო, განაჩენია დამდგა რამდენიმე პირის მიმართ, ამიტომ ამაზე პასუხები უნდა გასცეს პირველ რიგში საგამოძიებო ორგანოებმა. აუდიო ჩანაწერი ბიზნესმენ ჩხარტიშვილის და ლადო ბედუკაძის შეხვედრაზე თბილისში 2013 წელსაა ჩაწერილი, სადაც ჩხარტიშვილი ადასტურებს, რომ პოლიტიკური ოპერაცია სააკაშვილის ხელისუფლების წინააღმდეგ იყო მის დაფინანსებული. ბედუკაძე კი ირწმუნება, რომ გამოყოფილი ფული მასთან არ მისულა. ტევა პირველის მოპოვებული აუდიო მასალით დგინდება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება. ციხის კადრების მოპოვების მიზანი არა მსჯავრდებულების დახმარება და დამნაშავეების დასჯა, არამედ ხელისუფლების ფლების დამხობა იყო. მე ვიცი, რომ მე მათ ერთ-ერთ პრიატო მიდია იქ ეგნავიოთ ხალგიდანაცება იქ თქვენ აფინანსებით რომელიან ცდილობდი თქვენთან დაკავშირებას ადლობის მოხდას და მერე სიტუაციაში გარკულად მეხლე მაგრამ დამეგა მაშინა მითხრა რომ აი უნდა მაგალებელი რომ ხოსო ორმილიონ დოლარი მაგათა აღებული მე მოგეოკრები ეგრეთ თქვენ დაფინანსების როგორც ხან მიწოდებს არა ყველა თქვენ დაფინანსების ის რაღაც ნაწილი თვითონ მაგათაც მეუტეხიათ და უბიხავ ვიცი ხო კონკურენტ მიდიოდა ეს მუშაობა ყველა ამი კონდა ყველა დაახლოებით ეგონა და ასე ჩემი კონდა საერთოდ ამდენი გარშემო რო ეს კასეტები და ეს ისინი ქრიანებდა და რაღაცები და კაც ჩემი ჩამოვიდა ჩემთან ისიც ციხიდან იყო ოფიცი თანამშრომელზე იყო პარკეტი მაგრამ დამოვიდა და უბრალოდ ყვებოდა ფაქტებს მაგრამ ეს მოყოლა აბსოლუტურად არაფერი ის არ იყო რა ქვია და მიშას მესიჯები ქონდა რაღაც ტელეფონს მერე თავია რეკეთ და ჩავაბარებდი ის არ იყო და ის იმას ამას ეს ესე მისები არ არის ის არ იყო რა ქვია და გამოდასხოვებული